ანაკლიაში დღეს გამთენიისა შტორმს ელოდნენ, თუმცა ღამე მზღვისპირა სოფელში მშვიდად ჩაიარა. რეგიონის მასშტაბით მობილიზებული იყო სახანძრო სამაშველო სამსახური. ანაკლიაში სიტუაციას ადგილზე გაეცნო ინფრასტრუქტურის მინისტრი, რომელიც საგანგებო სხდომას დაესწრო. ამის შემდეგ ის სუფსას ეწვია, სადაც სტიქის შემთხვევაში გასატარებელ ღონისძიებებზე გარემოს დაცვის მინისტრის მოადგილესთან და მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებთან ერთად იმსჯელა. Ყველა რეგიონიდან იყო მოდანილი ინფორმაცია, სად რა ტიპის დაზიანებას ველოდებით, სად იქნება ეპიცენტრები, გარემოდან ვიღებთ ინფორმაციას. აგრეთვე მოხდა აღწერა ყველა პრობლემური ადგილის, დაყენებული არის შესაბამისი ტექნიკა, სადაც საშუალება რო ეხა იმუშაოს და გაწმინდა განახორციელოს მუშაობენ, სადაც ველოდებით გაუარესებას და შეიძლება რომ დაიკეტოს გასაშლელები, იქ ტექნიკა და ელოდება გართულებას და შესაბამისად დაიწყოს მუშაობას. აგრეთვე არის მობილიზებული როგორც სასწრაფო, სახანძრო, სამაშველო, საპატრულო, ჩვენი სამსახურების ინფრასტრუქტურის საშიში ზონები, ასე ვთქვათ, კონტროლის ქვეშ ყავს აყვანილი შესაბამის ყველა სამსახურს და რეკომენდაციები ის არის, რომ ძალიან ხშირად უნდა იყოს ყველა მოსახლე იმ ღამის საათებში, როდესაც 4 საათის შემდეგ გაძლიერდება შტორმით და ქარით, ასე ვთქვათ, ჭრიმასთან ერთად და დილის 11 საათამდე გასტანს ესეთი დაძაბული პერიოდი. შემდეგ უკვე დაიწყება სტაბილიზაციისკენ წასვლა 6 ბალამდე მოსალოდნელის ფოთის ზუგდიდის ტერიტორიის მიმდებარე ტერიტორიაზე, ქობურეთი ბათუმის მიმდებარე ტერიტორიაზე ზღვისპირა აუზგულის 5 ბალია მოსალოდნელი.